მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს არხზე. წარმოიდგინეთ ეპოქა, სადაც ჯაზი ყოველ კუთხეში ბობოქრობს, შამპანური მდინარესავით მოედინება, ხოლო ამერიკული ოცნება არასდროს ყოფილა ასეთი მრწყინავი და ამავდროულად ასეთი მატყუარა. დღეს ჩვენ ფეხ შევდგამთ ამ მოოქროვილ სამყაროში, ერთ-ერთი უდიდესი ამერიკული რომანის მეშვეობით, ფრენსის სკოტ ფიცჯერალდის უკვდავი შედევრი, დიდი გეტსბი. ჩვენ განვიხილავთ მის დაუვიწყარ, ტრაგიკულ ისტორიას, მის მომხიბლელ და რთულ შექმნის პროცესს და ასევე ამ ნაწარმოების მძლავრ, წარუშლელ მემკვიდრეობას. მაგრამ სანამ დავიწყებდეთ, თუ თქვენთვის ღირებულია ამგვარი ლიტერატურული ანალიზი, გთხოვთ, ერთი წამი დაუთმეთ ჩვენს არხს, მოიწონეთ ვიდეო, კომენტარებში გაგვიზიარეთ თქვენი აზრი წიგნის შესახებ და რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომავალი ეპიზოდები. თქვენი მხარდაჭერა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა კი მოკალათით კომფორტულად. მოიმარჯვეთ თქვენი საყვარელი სასმელი და მოდით, დავიწყოთ შთამბეჭდავი ლიტერატურული მოგზაურობა. დიდი გეტსბი არ დაბადებულა შთაგონების ერთჯერადი, ელვისებური მოზღვავებით. ის ფრთხილად, თითქმის არქიტექტურული სიზუსტით ნაშენები ნაწარმოებია, რომელიც ფრენსის სკოტ ფიცჯერალდის პირადი გამოცდილების, მტკივნეული დაკვირვებებისა და იმედგაცრუების ნაყოფს წარმოადგენს. წარმოიდგინეთ 1920-იანი წლები, რომელსაც ის თავად უწოდებდა ჯაზის ეპოქას. ფიცჯერალდი და მისი მეუღლე ზელდა ლონგ-აილენდზე მაღალი საზოგადოების ბობოქარი ცხოვრების ეპიცენტრში აღმოჩნდნენ. მათ გარშემო ტრიალებდნენ ახლად გამდიდრებული ადამიანები, ბუტლეგერები, უოლ-სტრიტის მაგნატები. ისინი აქტიურად მონაწილეობდნენ იმ ექსტრავაგანტულ, თითქმის სურეალისტურ წვეულებებში, რომლებიც ასე დეტალურად არის აღწერილი რომანში. ფიცჯერალდი ამ სამყაროს ნაწილს წარმოადგენდა, მაგრამ ამავდროულად იყო მისი კრიტიკული დამკვირვებელიც. ის საკუთარი თვალით ხედავდა ეპოქის აღვირახსნილ, თავბრუდამხვევ ენერგიას, მის დამათრობელ, მოჩვენებით გლამურს და ასევე ამ პერიოდის ბნელ, მორალურ გაღატაკებას. ის აკვირდებოდა სიმდიდრისკენ გაშმაგებულ, ხშირად უპრინციპო სწრაფვას და იმ სულიერ სიცარიელეს, რომელიც ამ სწრაფვასთან ახლდა. სწორედ ამ პირადმა, ძაფრმა გამოცდილებამ შესძინა რომანს, ისეთი მძლავრი ავთენტურობისა და სიმართლის განცდა, რომელიც დღემდე არ კარგავს ძალას. მან რომანზე მუშაობა 1923 წელს დაიწყო და მას უდიდესი რედაქტირება გაუკეთა. ფიცჯერალდი შეპყრობილი იყო იდეით, შეექმნა რაღაც ახალი, რაღაც არაჩვეულებრივი, ლამაზი და მარტივი, მაგრამ ამავე დროს რთულად ორნამენტირებული. ის დიდი სიფრთხილით არჩევდა თითოეულ სიტყვას, თითოეულ მეტაფორას, თითოეულ მძიმეს. მისი მიზანი იყო არაუბრალოდ მოეყოლა ისტორია, არამედ სიტყვებით აღებეჭდა იმ ეპოქის წარმავალი, სიზმრის მსგავსი, მელანქოლიური ბუნება, რომელშიც ცხოვრობდა. თუმცა, როდესაც რომანი 1925 წელს გამოქვეყნდა, თავდაპირველად დიდი გამოხმაურება არ მოჰყოლია. კრიტიკოსების აზრი ორად გაიყო. ზოგიერთმა მას შედევრი უწოდა, ზოგმა კი უბრალოდ გაბერილი მელოდრამა. გაყიდვები იმედგამაცრუებელი აღმოჩნდა. ის არ გახდა ბესტსელერი. წიგნის რთულმა, არაწრფივმა სტრუქტურამ, მისმა მელანქოლიურმა ტონმა და ამერიკული ოცნების უმოწყალო კრიტიკამ ვერ ჰპოვა მყისიერი რეზონანსი იმ საზოგადოებაში, რომელიც ჯერ კიდევ გართობისა და ზედაპირულობის ეიფორიაში იყო ჩაძირული. ირონიულია, მაგრამ რომანი საუკეთესოდ წარმოჩინდა მეორე მსოფლიო ომის დროს, როდესაც ის შეიტანეს სპეციალურ პროგრამაში, რომელიც ამერიკელ ჯარისკაცებს საზღვარგარეთ წიგნებს უგზავნიდა. ომის ქაოსსა და უიმედობაში ჩაძირულმა ახალგაზრდა ჯარისკაცებმა გეტსბის ისტორიაში საკუთარი დამსხვრეული ოცნებების, დაკარგული სიყვარულისა და იმედგაცრუებების უნივერსალური ანარეკლი დაინახეს. სწორედ მაშინ დაიწყო რომანის პოპულარობის ზრდა და მან საბოლოოდ დაიკავა თავისი კუთვნილი ადგილი, როგორც ამერიკული ლიტერატურის უდიდესმა შედევრმა. ჩვენი ამბავი იშლება მთხრობელის, ნიკ კერუოლის თვალწინ. ნიკი ახალგაზრდა, იდეალისტი კაცია შუა დასავლეთიდან, იელის კურსდამთავრებული, რომელიც ნიუ-იორკში ჩადის, რათა ფასიანი ქაღალდების ბიზნესს გაეცნოს. ის მუდმივად იხსენებს მამის დარიგებას, რომელიც მას ბავშვობიდან ჩააგონებდა. როდესაც გინდა, რომ ვინმე გააკრიტიკო და იმახსოვრე, რომ ყველა ადამიანს ამ ქვეყნად არ ჰქონია ის უპირატესობა, რაც შენ გქონდა.
ეს სიტყვები ნიკს უბიძგებს, რომ ყველას მიმართულ მობიერი და განშისგან თავისუფალი იყოს. თუმცა, ეს დარიგება მთელი რომანის განმავლობაში სერიოზულ გამოცდას გადის. ის ქირაობს პატარა, მოკრძალებულ სახლს ვესტეგში, ლონგ-აილენდის დასახლებაში, რომელიც ცნობილია თავისი ახლად გამდიდრებული მაცხოვრებლებით, რომლებმაც ქონება სწრაფად დააგროვეს და თავიანთ სიმდიდრეს გამომწვევად აჩენენ. ნიკის უშუალო მეზობელი იდუმალი, თითქმის მითიური ფიგურა, ჯეი გეტსბი. გეტსბი კოლოსალურ, გოთიკური სტილის სასახლეში ცხოვრობს და ყოველ შაბათ-კვირას აწყობს თაუბრუდ ამხვევ, ექსტრავაგანტულ წვეულებებს, სადაც ასობით ადამიანი იკრიბება. თუმცა პარადოქსულად, არავინ იცის მის შესახებ სიმართლე. მისი წარსული საიდუმლოებებითაა სავსე და მრავალრიცხოვანი დაუპატიჟებელი სტუმრებისთვის მუდმივი ჭორებისა და ფანტასტიკური თეორიების საგანი ხდება. ნიკი ყურის მეორე მხარეს ის ტექსში მიემგზავრება, რომელიც უფრო არისტოკრატიული, ძველი ფულის დასახლებაა. იქ ის სტუმრობს თავის შორეულ ბიძაშვილს, დეიზი ბიუკენენს და მის უხეშ, უზომოდ მდიდარ ქმარს ტომს. ისინი ცხოვრობენ ულამაზეს, ვრცელ, კოლონიური სტილის სასახლეში, რომელიც ძველი ფულისა და სოციალური სტატუსის უმაღლეს მწვერვალს განასახიერებს. აქ ეცნობით დეიზის მეგობარს, ჯორდან ბეიკერს, რომელიც პროფესიონალი გოლფის მოთამაშეა. ის იმდროინდელი, ცინიკური და ემოციურად თავშეუკავებელი ქალია. ვახშმის დროს საუბარი ერთი შეხედვით მსუბუქი და ზედაპირულია. თუმცა ჰაერში იგრძნობა ფარული, ძაფრი დაძაბულობა. ტომი ამპარტავანია, ფიზიკურად აგრესიული და მოუსვენარი. დაძაბულობა კიდევ უფრო აშკარა ხდება, როდესაც ტელეფონი რეკავს. ეს ტომის საყვარელია ნიუ-იორკიდან. დეიზი ცდილობს თავი ისე მოაჩვენოს, თითქოს ყველაფერი რიგზია. მაგრამ მათი იდეალურად მოწყობილი, ბედნიერი ცხოვრების ფასადი გრევას იწყებს და ამის ქვეშ დამალული უბედურება, ღალატი და სიცარიელე ვლინდება. მოგვიანებით, იმავე საღამოს, შინ დაბრუნებული ნიკი პირველად ხედავს გეტსბის. ის მარტო დგას თავის გაზონზე. სიბნელეში და წყლის მიღმა იყურება. გეტსბის ხელი გაწვდილი აქვს ერთი, შორეული მწვანე შუქისკენ, რომელიც ნავსადგომის ბოლოში ციმციმებს. ეს ჟესტი სავსეანი დაუწერელი მონატრებით და რომანის ცენტრალურ სიმბოლოდ იქცევა. ის მიუღწეველი ოცნების, იდეალიზებული წარსულისა და ურყევი იმედის განსახიერებაა. ვესტეგისა და ისტეგის მდიდრულ უბნებს შორის გადაჭიმულია განადგურებული, პირქუში ინდუსტრიული უდაბნო. ფიცჯერალდი მას ფერფლის ველს უწოდებს. ეს ადგილი სიღარიბის, უიმედობისა და ქალაქის სიმდიდრის ბნელი, უგულებელყოფილი თამდევი პროდუქტია. ის განასახიერებს მორალურ და სოციალურ დაცემას, რომელიც ჯაზის ეპოქის ბრწყინავი ფასადის მიღმა იმალება. ამ ნაცრისფერ, უსიცოცხლო ლანდშაფტს გადაჰყურებს გიგანტური, გაცრეცილი ბილბორდი. მასზე გამოსახულია უზარმაზარი თვალები. ეს იდუმალი, ლურჯი თვალები თითქოს ყველაფერს ხედავენ, როგორც მივიწყებული ღმერთის თვალები. ისინი განშის გარეშე აკვირდებიან ქვემოთ გადაშლილ უდაბნოს და რომანის ერთ-ერთ უმთავრეს სიმბოლოს წარმოადგენენ. ტომი აიძულებს ნიკს მასთან ერთად მატარებლიდან სწორედ აქ ჩამოვიდეს, რათა გააცნოს თავისი საყვარელი, მირტ უილსონი. მირტლი დაქორწინებულია ჯორჯ უილსონზე, გაკოტრებული ავტოფარეხის მფლობელზე. ის დაჩაგრული, უიმედო კაცია, რომელმაც ცოლის ღალატის შესახებ არაფერი იცის. მირტლი კი თავისი ქმრის სრული ანტიპოდია. ის სავსეა უხეში, ვულგარული, მაგრამ ჩქეფარე ენერგიით. მას ყურია ის მღელვარება, სიმდიდრე და სტატუსი, რასაც ტომი განასახიერებს. ტომთან ურთიერთობა მისი გაქცევაა ფერფლის ველის უიმედო, ნაცრისფერი ცხოვრებიდან. ის მას უკეთესი, გლამურული სამყაროს ბილეთად მიიჩნევს. ტომი, ნიკი და მირტლი ნიუ-იორკისკენ მიემართებიან. ისინი მიდიან პატარა, უგემოვნოდ მოწყობილ ბინაში, რომელიც ტომს სპეციალურად თავისი რომანისთვის აქვს ნაქირავები. მათ უერთდებიან მირტლის და კეტრინი და წყვილი, სახელად მაკები. წვეულება სწრაფად იქცევა ხმაურიან, ქაოტურ თავყრილობად, რაც ისტეგის დახვეწილი, არისტოკრატიული ატმოსფეროს მკვეთრი კონტრასტია და ამ სამყაროს სიყალბესა და ვულგარულობას ამხელს. მირტლი, ალკოჰოლითა და ამ პატარა ბინაში მოპოვებული ძალაუფლების ილუზიით გამხნევებული, ტომის გაღიზიანებას იწყებს, დეიზის სახელის გამუდმებული გამეორებით. ტომი
მისი თავხედობით განრისხებული უბრძანებს გაჩერდეს. მირტლი უარს ამბობს და მის ავტორიტეტს ეჭვქვეშ აყენებს. ტომის სწრაფი, სასტიკი მოძრაობით სახეში ურტყამს და ცხვირს უტეხს. წვეულება მოულოდნელად და სისხლიანად სრულდება. ნიკი ამ შემზარავი სცენით შეწუნებულია. მისი ილუზიები ამ დიდრული სამყაროს შესახებ მსხრევას იწყებს. ნიკი გეტსბის ერთ-ერთ ლეგენდარულ წვეულებაზე ოფიციალურ წერილობით მოსაწვევს იღებს. ეს უკიდურესად უჩვეულოა, რადგან ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა უბრალოდ დაუპატიჟებლად მიდის. ეს პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალი ნიკს სხვა სტუმრებისგან გამოარჩევს და მიანიშნებს გეტსბის კონკრეტულ, ჯერჯერობით გაურკვეველ ინტერესზე მის მიმართ. წვეულება გადაჭარბებული სიმდიდრის, ჰედონიზმისა და დაუოკებელი ენერგიის წარმოუდგენელი სანახაობაა. სასახლე ათასობით შუქითაა განათებული. ბაღში ორკესტრი უკრავს ჯაზს, ბარმენები დაუსრულებლად ასხამენ კოქტეილებს. ფურშეთის მაგიდები კი სავსეა ეგზოტიკური კერძებით. სტუმრები მთელი ნიუ-იორკიდან ჩამოდიან, რათა დალიონ, იცეკვაონ და იჭორაონ. ეს არის გლამურისა და სიამოვნების გრიგალი, ბობოქარი ოციანების იდეალური, კინემატოგრაფიული სურათი. ხალხი ისე იქცევა, თითქოს გასართო პარკში იყოს, მასპინძლის მიმართ მცირე პატივისცემით, რომელიც უმეტესობას არც კი უნახავს. ნიკი ამ ქაოტურ, ხმაურიან სცენაში თავს სრულიად უცხოდ გრძნობს. ის დადის ბრბოში და გეტსბის პოვნას ცდილობს, მაგრამ ამაოდ. ამასობაში ესმის სხვადასხვა, ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ჭორები, თავისი იდუმალი მასპინძლის შესახებ. ზოგი ამბობს, რომ მან კაცი მოკლა. სხვები ამტკიცებენ, რომ ომის დროს გერმანელი ჯაშუში იყო. ზოგი კი ფიქრობს, რომ ის კაიზერის ნათესავია. ეს ლეგენდები მხოლოდ აღრმავებენ მის გარშემო არსებულ საიდუმლოს. ის ბოლოს ჯორდან ბეიკერს პოულობს და ერთად აგრძელებენ საღამოს. ისინი სხდებიან მაგიდასთან კაცთან, რომელსაც ბუსთვალებიანი სათვალე უკეთია. ის მთვრალია და გაოცებულია იმ ფაქტით, რომ გეტსბის უზარმაზარ ბიბლიოთეკაში ყველა წიგნი ნამდვილია. ეს ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალი სინამდვილეში ძალიან მნიშვნელოვანია და მიანიშნებს, რომ გეტსბის მიერ შექმნილი გარეგნობა ზედმიწევნით არის გათვლილი. მის ქმედებებში არსებობს შინაარსი. ნამდვილი წიგნები გეტსბის მიერ ხელახლა გამოგონილი იდენტობის ერთგულების დასტურია. ბოლოს ნიკი საუბარს იწყებს უცნობ, სიმპათიურ მამაკაცთან, რომელიც მას ომიდან ცნობს. მათ ხანმოკლე, გულწრფელი კავშირი აქვს წვეულების ხელოვნურობისა და სიყალბის ფონზე. ამ კაცს აქვს თბილი, გამგებიანი, დამამშვიდებელი ღიმილი, რომელიც თითქოს ყველაფერს ხვდება. საუბრისას უცნობი თავის ვინაობას ამხელს. მე გეტსბი ვარ, ნიკი გაოგნებულია. ის ელოდა უფრო ხანდაზმულ, პომპეზურ ადამიანს. ეს გეტსბი კი ახალგაზრდა, ელეგანტურია და საუბრობს ოფიციალური, თითქმის ზედაპირული, ოდნავ არაბუნებრივი სტილით. ის ყველას ძველო მეგობაროთი მიმართავს, რაც მის პერსონას კიდევ უფრო მეტ ხელოვნურობას ძენს. მოგვიანებით, გეტსბი ჯორდან ბეიკერთან განმარტოებით საუბარს ითხოვს. როდესაც ჯორდანი ბრუნდება, ის შოკირებული და დაინტრიგებული ნიკს ეუბნება, რომ ახლახან რაღაც წარმოუდგენელი მოისმინა, მაგრამ ჯერ ვერ გაამხელს. ეს გეტსბის პერსონაჟს კიდევ ერთ ახალ საიდუმლოს ამატებს. წვეულება ქაოტური სცენით სრულდება. სასახლის გარეთ მანქანა თხრილში გადავარდა. თვრალი მძღოლი ბუსთვალებიანი კაცი აღმოჩნდა. ეს ქაოტური დასასრული ხაზს უსვამს სტუმრებისა და თავად ეპოქის უგუნურებას, დაუდევრობასა და თვითგანადგურებისკენ მიდრეკილებას. ნიკი მიდის. ის ხედავს გეტსბის, რომელიც მარტო დგას თავისი სასახლის კიბეზე და სტუმრებს აცილებს. ის სრულყოფილი იზოლაციის ფიგურაა, სრულიად განცალკევებული იმ სანახაობისგან, რომელიც თავად შექმნა. ეს სურათი აძლიერებს მის იდუმალ ბუნებას, კაცის, რომელიც მასპინძლობს მთელ მსოფლიოს, მაგრამ სინამდვილეში არავის ეკუთვნის და საშინლად მარტოსულია. ნიკი და გეტსბი ნიუ-იორკში მიდიან. მანქანით მგზავრობისას გეტსბი თითქოს გრძნობს ნიკის სკეპტიციზმს მისი იდუმალი წარსულის მიმართ. ის გადაწყვეტს, ნიკს თავისი ცხოვრების ნამდვილი ისტორია მოუყვეს. თუმცა ეს მონოლოგი იმდენად წარმოუდგენელი, კლიშეებით სავსე და ზედაპირულია, რომ მხოლოდ ეჭვებს ამყარებს. გეტსბი ამტკიცებს, რომ მდიდარი, გარდაცვლილი მშობლების შვილია შუა დასავლეთიდან, კერძოდ სან-ფრანცისკოდან, რაც გეოგრაფიულად აბსურდულია. ამბობს, რომ ოჯახის ტრადიციისამებრ ოქსფორდში მიიღო განათლება. ის აღწერს ევროპაში მოგზაურობას,
ზურმუხტების შეგროვებას და ნადირობას, თავგადასავლებით სავსე, რომანტიზირებულ ცხოვრებას. მტკიცებულებად ოქსფორდში გადაღებულ ფოტოსურათსა და მონტენეგროდან მიღებულ ომის მედალსაც კი აჩვენებს. მაგრამ ეს ნივთები იმის ნაცვლად, რომ დამაჯერებლობას მატებდნენ, პირიქით, მის ისტორიას კიდევ უფრო ხელოვნურს და დადგმულს ხდიან. წარმოდგენა ზედმეტად დახვეწილი, ზედმეტად სრულყოფილია. მან გვერდულად გამომხედა და მე მივხვდი, რატომ სჯეროდა ჯორდან ბეიკერს, რომ ის იტყუებოდა. მან დააჩქარა ფრაზა, განათლება მივიღე ოქსფორდში. ეს მოუხერხებელი საუბარი მიანიშნებს გეტსბის თავდაჯერებული ფასადის მიღმა დამალულ დაუცველობაზე. ის ცდილობს, რომ დაუჯერო და მისი შექმნილი იდენტობა მიიღონ. მგზავრობისას პოლიციელი გეტსბის სიჩქარის გადაჭარბებისთვის აჩერებს. ის კი უბრალოდ უჩვენებს ოფიცერს ბარათს. პოლიციელი ბოდიშს იხდის, ტაქსის გაგრძელების უფლებას აძლევს. ეს სცენა გეტსბის რეალურ ძალაუფლებასა და გავლენას აჩვენებს. ის თითქოს კანონზე მაღლა დგას, კორუმპირებულ სისტემასთან და გავლენიან ადამიანებთან არის დაკავშირებული. სადილზე ნიკი ეცნობა მეიერ ულფშიმს, გეტსბის საეჭვო, კრიმინალურ ბიზნეს პარტნიორს. ულფშიმი არის ებრაელი განგსტერი, რომელმაც 1919 წლის მსოფლიო სერიის შედეგები გააყალბა. მას ადამიანის კბილებისგან დამზადებული სამაჯურები უკეთია. შემზარავი დეტალი, რომელიც ნიკს აშფოთებს და ამავდროულად ხიბლავს. ეს შეხვედრა საბოლოოდ ამხელს გეტსბის უზარმაზარი სიმდიდრის ნამდვილ წყაროს. ის ძველი ფულის მემკვიდრე არ არის. მისი სიმდიდრის მიზეზი არალეგალური საქმიანობებია, როგორიცაა ალკოჰოლის კონტრაბანდა და აზარტული თამაშები. გეტსბი ღრმად არის ჩართული კრიმინალურ სამყაროში. ფაქტი, რომელიც სრულიად ანგრევს მის საგულდაგულოდ შექმნილ დახვეწილ ოქსფორდელი ჯენტლმენის იმიჯს. მოგვიანებით, ნიკი კვლავ ხდება ჯორდან ბეიკერს. ის საბოლოოდ უყვება იმ წარმოუდგენელ ისტორიას, რომელიც გეტსბისგან მოისმინა წვეულებაზე. აღმოჩნდება, რომ გეტსბისა და დეიზის საერთო რომანტიკული წარსული აკავშირებთ. მათ 5 წლის წინ, ომამდე, ლუისვილში ერთმანეთი უყვარდათ. გეტსბი ახალგაზრდა, უფულო, უცნობი ოფიცერი იყო. დეიზი კი ლუისვილის მდიდარი ოჯახიდან გამოსული ულამაზესი, პოპულარული და ყველასთვის სასურველი გოგონა. მისი ოჯახი გეტსბის დაბალ სოციალურ სტატუსს კატეგორიულად არ იწონებდა. მათ სურდათ, რომ ის თავისი სოციალური კლასის წარმომადგენელზე დაქორწინებულიყო. როდესაც გეტსბი ომში გაგზავნეს, დეიზი დაჰპირდა, რომ დაელოდებოდა, მაგრამ მისი სოციალური სამყაროს ეწოლა და მოუთმელობა ძალიან ძლიერი აღმოჩნდა. ის საბოლოოდ დანებდა და ცოლად გაჰყვა ტომ ბიუკენენს, უზარმაზარი სიმდიდრისა და უნაკლო სოციალური მდგომარეობის მქონე კაცს. ჯორდანი გეტსბის ნამდვილ მოტივაციას ამხელს. მან თავისი გიგანტური სასახლე ვესტეკში ერთადერთი მიზეზით იყიდა, რომ დეიზის სახლის მოპირდაპირე მხარეს ყურის გადაღმა ყოფილიყო. მწვანე შუქი მისი ნავსადგომის ბოლოს, რომელსაც ის ყოველღამე უყურებს, მისი ურყევი იმედისა და დეიზის დაბრუნების ოცნების სიმბოლოა. გეტსბის ექსტრავაგანტული წვეულებები მისი სტუმრებისთვის არ არის. ისინი დეიზისთვისაა. გეტსბი იმედოვნებს, რომ ერთ დღეს ის შემთხვევით ერთ-ერთ მათგანზე მოხვდება. მთელი მისი ცხოვრება, ქონებითა და შექმნილი პერსონით, ამ ერთ აკვიატებულ მიზანს ეძღვნება. მან ჯორდანს თხოვა დაერწმუნებინა ნიკი, რომ შეხვედრა მოეწყო. მას უნდა ნიკმა დეიზი თავის სახლში დაპატიჟოს. გეტსბი გეგმავს, რომ ამ დროს შეიაროს ნიკთან, რითაც მოულოდნელი და სპონტანური შეხვედრის იმიტაციის შექმნა სურს. ის ზედმეტად ღელავს და ვერ ბედავს პირდაპირ დეიზისთან დაკავშირებას. ნიკი ამ ამბით გაოგნებულია. ჯეი გეტსბის დიდი საიდუმლო საბოლოოდ ამოხსნილია. ის არ არის მკვლელი, ჯაშუში ან კაიზერის ნათესავი. ის კაცია, რომელსაც ამოძრავებს სასოწარკვეთილი, ყოვლისმომცველი სიყვარული ქალისადმი თავისი წარსულიდან. მთელი მისი გლამურული სამყარო, ხოლო დახვეწილი, გრანდიოზული სცენაა, რომელიც ერთი მაყურებლისთვის, დეიზისთვისაა შექმნილი. ნიკი გეტსბის გეგმას თანხმდება. ის დეიზის ურეკავს და ჩაიზე პატიჟებს. თან ეუბნება, რომ ტომი არ მოიყვანოს. ამასობაში გეტსბი ნერვიულობისგან ადგილს ვერ პოულობს. ის აბსოლუტურად კარგავს კონტროლს. მებაღეს აგზავნის, ნიკის გაზონის გასაკრეჭად და ფლორისტს უამრავ ყვავილს აგზავნინებს, რათა ნიკის პატარა სახლი ბაღად აქციოს. მას პანიკურად ეშინია, რომ დეიზი არ მოვა. ის ამ მომენტს 5 გრძელი, ტანჯველი წლის განმავლობაში ელოდებოდა. ის იქცევა არა როგორც ძლევამოსილი, თავდაჯერებული კაცი,
არამედ როგორც შეშლილი, შეყვარებული თინეიჯერი. როდესაც დეიზი მოდის, გეტსბი იმდენად ნერვიულობს, რომ წვიმაში გარბის და სახლში უკანა კარიდან სველი შემოდის. თითქოს შემთხვევით მოხვდა იქ. თავდაპირველი შეხვედრა მტკივნეულად უხერხულია. ჰაერი გაჯერებულია უთქმელი ემოციებით, წყენითა და წარსულის აუტანელი სიმძიმით. გეტსბის სიმშვიდე და თავდაჯერებულობა სრულიად იკარგება. ის მოუხერხებელი და ენაჩავარდნილია. ოცნება, რომელსაც ასე დიდხანს მისდევდა, საბოლოოდ მის ხელთაა და არ იცის, როგორ მოიქცეს. დეიზიც დაბნეულია. მისი ხმა ნერვიული და ისტერიულია. ნიკი გრძნობს რა ამუზარმაზარ დაძაბულობას, მათ ცოტა ხნით მარტო ტოვებს. როდესაც ბრუნდება, ატმოსფერო სრულიად შეცვლილია. დეიზი სიხარულის სრემლებით ტირის. გეტსბი კი ბედნიერებისგან ბრწყინავს. უხერხულობა გამქრალია. შემდეგ გეტსბი მათ თავის სახლში ეპატიჟება. სურს დეიზის საჩვენოს ყველაფერი, რასაც მიაღწია. ის მას გრანდიოზულ ტურს უწყობს და თავის სიმდიდრეს ბავშვური სიამაყით წარმოაჩენს. ის არამხოლოდ სახლს აჩვენებს, არამედ იმ სამყაროს, რომელიც მან მხოლოდ მისთვის ააშენა. ტურის კულმინაცია საძინებელში ხდება, სადაც ის იწყებს ძვირადღირებული, ინგლისიდან ჩამოტანილი, შეკვეთით დამზადებული პერანგების საწოლზე ყრას. ეს უცნაური და ექსტრავაგანტური ჟესტია. დეიზი ამ სანახაობითა და ემოციებით გადატვირთული, სახეს აბრეშუმის პერანგების გროვაში რგავს და ტირილს იწყებს. მისი ცრემლები, რა თქმა უნდა, პერანგებისთვის არ იღვრება. არამედ ის ტირის, რადგან აცნობიერებს, თუ რა დაკარგა და რა შეიძლება ჰქონოდა. ის გლოვობს ცხოვრებას, რომელიც შეიძლება გეტსბისთან ჰქონოდა. პერანგები მისი წარმატების ხელშესახები, მატერიალური მტკიცებულებაა, წარმატების, რომელსაც მან მხოლოდ მისთვის მიაღწია. გეტსბი თავისი ფანჯრიდან მწვანე შუქზე მიუთითებს, რომელიც დეიზის ნავსადგომზე ანათებს. ის ეუბნება, რომ უყურებდა მას ყოველ ღამე, როგორც თავისი ოცნების სიმბოლოს. ახლა, როცა დეიზი მასთანაა, სიმბოლომ თავისი ძალა დაკარგა, რადგან ოცნება რეალობად იქცა. დეიზის, როგორც ჩვეულებრივი, არასრულყოფილი, მერყევი ადამიანის რეალური სახე ვერასდროს შეედრება იმ იდეალს, იმ ქალს, რომელსაც გეტსბი 5 წლის განმავლობაში თავისი წარმოსახვით ქმნიდა და ამშვენებდა. გაერთიანება გეტსბისთვის ტრიუმფის მომენტია, მაგრამ ის ასევე მისი გარდაუვალი იმედგაცრუების დასაწყის ნიშნავს. შემდეგ გეტსბი უამბობს ნიკს თავის ნამდვილ ისტორიას. გლამურული, რომანტიზირებული ზღაპრები ოქსფორდსა და მემკვიდრეობით მიღებულ სიმდიდრეზე სრული ტყუილი აღმოჩნდა. გეტსბის ნამდვილი სახელია ჯეიმს გეტსი და ის ჩრდილოეთ დაკოტაში, უკიდურესად ღარიბი ფერმერების ოჯახში დაიბადა. ადრეული ასაკიდან მას ჰქონდა პლატონური, იდეალისტური წარმოდგენა საკუთარ თავზე და ძლიერი სურვილი თავი დაეღწია თავისი მოკრძალებული, ღარიბული წარმომავლობისთვის. ის იყო ამბიციური და ოცნებობდა დიდრულ, დახვეწილ და გლამურულ ცხოვრებაზე. მან 17 წლის ასაკში შექმნა პერსონა ჯეი გეტსბი, რითაც სრულიად თავიდან გამოიგონა საკუთარი თავი. უარი თქვა თავის წარსულზე და ახალი, იდეალური იდენტობა მიიღო. ის სხვადასხვა სამუშაოებს ასრულებდა სუპერიორის ტბის სანაპიროზე. ერთ დღეს მან დაინახა მდიდარი სპილენძის მაგნატის, დენ კოდის იახტა, რომელსაც შტომში მოხვედრის საფრთხე ემუქრებოდა. გეტსი ნავით მივიდა მასთან, რათა გაეფრთხილებინა. კოდი მადლიერი და ახალგაზრდა ბიჭის თავხედური ამბიციით მოხიბლული, მას თავის პროტეჟე დაიყვანს. კოდი გეტსბის მენტორი გახდა. ასწავლა მდიდართა მანერები, როგორ უნდა მოქცეულიყო, ჩაეცვა და ესაუბრა ჯენტლმენივით. გეტსბი კოდისთან ერთად 5 წლის განმავლობაში მოგზაურობდა, როგორც მისი პირადი ასისტენტი, მდივანი და ზოგჯერ მომლელიც. ეს იყო მისი ნამდვილი განათლება, მისი ნამდვილი ოქსფორდი. კოდი უზომოდ ბევრს სვამდა და გეტსბიმ საკუთარი თვალით დაინახა ალკოჰოლის დამანგრეველი ძალა. სწორედ ამიტომ გეტსბი თავად იშვიათად სვამს. თავის ყველაზე მდიდრულ და ხმაურიან წვეულებებზეც კი ის ინარჩუნებს კონტროლს საკუთარ თავზე, რადგან ყოველთვის თავის საბოლოო მიზანზეა ფოკუსირებული. როდესაც კოდი გარდაიცვალა, მან გეტსბის $25,000 დაუტოვა. თუმცა კოდის საყვარელმა, ელა ქეიმ, იურიდიული ხრიკებით შეძლო გეტსბისთვის მემკვიდრეობის წართმევა. მას არაფერი დარჩა, გარდა მიღებული განათლებისა, გამოცდილებისა და თავად შექმნილი სახელისა. ამ მწარე რეალობამ გაამყარა გეტსბის გადაწყვეტილება, სიმდიდრე საკუთარი ძალებით, ნებისმიერი ხერხით მიაღწიოს. ამან ასწავლა, რომ ძველი ფულის სამყარო
დაუნდობელი და მზაკვრული იყო და რომ მას მოუწევდა წესების გარეშე თამაში, რათა სოციალურ კიბეზე ასულიყო. ტომ ბიუკენენი, რომელსაც გეტსბის მიმართ ეჭვები და ზიზღი ღრნის, დეიზისთან ერთად გეტსბის ერთ-ერთ წვეულებაზე მოდის. ტომი ღიად დამცინავად და უპატივცემულოდ ექცევა ვესტეგის საზოგადოებას, რომელსაც ვულგარულად და უბრალოდ მიიჩნევს. დეიზიც აშკარად არაკომფორტულად გრძნობს თავს. ახლად გამდიდრებულთა დაუხვეწავი, თავშეუკავებელი, ხმაურიანი ენერგია მის ძველი ფულის არისტოკრატიულ და ახვეწილ გრძნობებს შეურაცხყოფს. მას არ მოსწონს ის სანახაობა, რომელიც გეტსბიმ მხოლოდ მისთვის შექმნა. წვეულების შემდეგ გეტსბი იმედგაცრუებული და შეშფოთებულია. ისინი გსეუბნება, რომ სურს დეიზი ტომს დაშორდეს. მას უნდა, რომ დეიზი ტომთან მივიდეს და უთხრას: "მე არასდროს მყარები ხარ." მას ბრმად სჯერა, რომ მათ შეუძლიათ წაშალონ გასული 5 წელი და დაუბრუნდნენ იმ სრულყოფილ, იდეალურ მომენტს ლუისვილში. ნიკს ესმის, რომ ეს შეუძლებელია. ის ცდილობს გეტსბი რეალობაში დააბრუნოს და ეუბნება: "წარსულს ვერ გაიმეორებ." "წარსულს ვერ გავიმეორებ?" წამოიძახა გეტსბიმ დაუჯერებლად. "რატომაც არა, რა თქმა უნდა გავიმეორებ." ეს უმნიშვნელოვანესი დიალოგი გეტსბის ილუზიის, მისი ტრაგიკული სიბრმავის სიღრმეს ამჟღავნებს. მისი ოცნება, ხოლო დეიზის დაბრუნება არ არის. ეს თავად დროის დამარცხებაა. ის შეყვარებული არა მხოლოდ დეიზიზე, არამედ წარსულის იდეალიზებულ, არარსებულ ვერსიაზე, რომლის დაბრუნებასაც ასე სასოწარკვეთილად ცდილობს. გეტსბისა და დეიზის რომანი მთელი ზაფხული გრძელდება. გეტსბი მდიდრული წვეულებების გამართვას წყვეტს. მან თავის მიზანს მიაღწია. აღარ სჭირდება თავისი სახლის გამოყენება, როგორც სატყუარა დეიზისთვის. ის ითხოვს თავის ერთგულ პერსონალს და ცვლის მათ ვულფშიმის საეჭვო, კრიმინალური გარეგნობის პარტნიორებით, რათა დეიზისთან ურთიერთობა გასაიდუმლოებული იყოს. ერთ გაუსაძლისად ცხელ დღეს ნიკი და გეტსბი ბიუკენენების სახლში არიან დაპატიჟებულები. აუტანელი სიცხე არის ფიზიკური გამოხატულება იმ ემოციური დაძაბულობისა, რომელიც პერსონაჟებს შორისაა. ატმოსფერო დამუხტულია უთქმელი საიდუმლოებებით, ფარული წყენითა და მოახლოებული კატასტროფის შეგრძნებით. სადილის დროს დეიზის გრძნობები გეტსბის მიმართ იმდენად აშკარა ხდება, რომ მისი იგნორირება შეუძლებელია. ის ღიად ეფლირტავება მას და ისეთი ვნებიანი ინტიმურობით ესაუბრება, რომელსაც ტომი ვეღარ უგულებელყოფს. ის თუ როგორ უყურებს დეიზი გეტსბის, მისი სიყვარულიც ღია, გამომწვევი დეკლარაციაა. ტომი, შოკირებული და განრისხებული, ხვდება რომანის სრულ მასშტაბს. მას აღარ შეუძლია თავი მოაჩვენოს, თითქოს არაფერი ხდება. კონფრონტაცია, რომელიც მთელი ზაფხული მწიფდებოდა, აფეთქებას აპირებს. ის დაჟინებით მოითხოვს, რომ ყველანი ქალაქში, პლაზას სასტუმროში წავიდნენ, სიცხისგან თავის დასაღწევად. სინამდვილეში კი კონფლიქტისთვის ემზადება. ტომი განზრახ ჩდება გეტსბის ყვითელ, გამომწვევ როლს როიში, ხოლო გეტსბი ტომის ლურჯი კუპეთი მიდის დეიზისთან ერთად. ქალაქისკენ მიმავალ გზაზე ტომი უილსონის ავტოფარეხთან საწვავისთვის ჩერდება. ჯორჯ უილსონი აშკარად განერვიულებული და სასოწარკვეთილია. ის ტომს ეუბნება, რომ ცოლის ღალატის შესახებ გაიგო და მის დასავლეთში წაყვანას გეგმავს. ეს ამბავი ტომს აზრწუნებს. ის ერთსა და იმავე დღეს კარგავს ცოლსაც და საყვარელსაც. სანამ ისინი საუბრობენ, მირტ უილსონი ზედა სართულის ფანჯრიდან იყურება. ის ხედავს ჯორდან ბეიკერს ყვითელ მანქანაში ტომთან ერთად და შეცდომით ფიქრობს, რომ ჯორდანი ტომის ცოლი დეიზია. ჯგუფი პლაზას სასტუმროს ნომერში ხვდება. ოთახი ჩახუთულია და სიტუაცია უკიდურესად დაძაბული. ტომი, რომელიც გრძნობს, რომ კონტროლს კარგავს, აგრესიულად უპირისპირდება გეტსბის. ის კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს მის წარმომავლობას, მისი ფულის წყაროს და ოქსფორდელი კაცის სტატუსს. გეტსბი, დეიზის სიყვარულში ბრმად დარწმუნებული, ტომს ეუბნება, რომ დეიზის ის არასდროს მყარებია. ის ამტკიცებს, რომ დეიზი მას ტოვებს. მას სურს, რომ დეიზი მე სიტყვები გაიმეოროს, რათა საბოლოოდ წაშალოს გასული 5 წელი. გეტსბი მთელი თავისი მომავალი, მთელი თავისი ოცნება ამ ერთი მომენტისთვის გარისკა. მას არასდროს მყარები ხარ, გესმის? დაიყვირა გეტსბიმ. ის მხოლოდ იმიტომ გამოგვყვა ცოლად, რომ მე ღარიბი ვიყავი და ლოდინისგან დაიღალა. ეს საშინელი შეცდომა იყო, მაგრამ გულში მას არასდროს არავინ მყარებია ჩემს გარდა. მაგრამ დეიზი ყოყმანობს. ის ორ მამაკაცს ორ სამყაროს შორისაა გახლეჩილი. ტომთან კომფორტული, უსაფრთხო
პრივილეგირებული ცხოვრების დატოვების რეალობა მისთვის ზედმეტად რთული და საშიშია. ის აღიარებს, რომ მოდესღაც ტომიც უყვარდა. ეს აღიარება გეცბის სრულყოფილ, იდეალისტურ ოცნებას ანგრევს. შენ ზედმეტად ბევრს ითხოვ, შესწახა მან გეცბის. მე ახლა მიყვარხარ, ეს საკმარისი არ არის? წარსულს ვერაფერს უზამ. მან უმწეო დაიწყო ქვითინი. მე ის ოდესღაც მიყვარდა, მაგრამ შენც მიყვარდი. გეცბის ილუზია დაიმსხვრა. მან ზედმეტად ბევრი მოითხოვა მისგან. მას სურდა, რომ დეიზის თავისი ცხოვრების ნაწილი წაეშალა, მაგრამ მან ეს ვერ შეძლო. იდეალური წარსული, რომელსაც ის მისდევდა, სინამდვილეში არასდროს არსებობდა. ტომი ხედავს რა თავის გამარჯვებას შეტევაზე გადადის. ის ამხელს იმას, რომ გეცბის ბიზნეს გარიგებების შესახებ შეიტყო. ის მას ბუტლეგერად, კრიმინალად და თაღლითად წარმოაჩენს. ეს გამოცხადება დეიზის სისხლგვრიის და საბოლოოდ აშორებს გეცბისგან. გეცბის სიმდიდრე შელახულია და მასთან ერთად თავად გეცბის ავტორიტეტიც. ის დამარცხებულია. მზად არის, რომ დეიზი სახლში წაიყვანოს. ტომი ახლა უკვე სრულიად თავდაჯერებული და ტრიუმფატორი მათ ყვითელი მანქანით წასვლის უფლებას აძლევს. ბრძოლა დასრულებულია. ტომმა გაიმარჯვა. როდესაც ნიკი, ჯორდანი და ტომი ქალაქიდან ბრუნდებიან, ისინი ფერფლის ველზე საშინელი ავარიის სცენას წააწყდებიან. ვიღაცას მანქანა დაეჯახა და მოკლა. ეს მირტ უილსონია. ის გზაზე გამოვარდა, რადგან ეგონა ყვითელ მანქანაში მჯდომ ტომს აჩერებდა, რომელიც ადრე ნახა. ეს საბედისწერო შეცდომა ხდება. მოწმეები პოლიციას ეუბნებიან, რომ გარდაცვლის დიდი ყვითელი მანქანა დაეჯახა, რომელიც არც კი გაჩერებულა. ტომი მაშინვე ხვდება, რომ გეცბი და დეიზი იყვნენ. ის სწრაფად ირიდებს ყოველგვარ ბრალდებას და манипуლაციურად ჯორჯ უილსონს გეცბის წინააღმდეგ აქეზებს. ბიუკენენების სახლში დაბრუნებული ნიკი გეცბის პოვნას ცდილობს, რათა გაიგოს, რა მოხდა სინამდვილეში. ნიკი ხედავს გეცბის, რომელიც ბუჩქებში იმალება. ის უმხელს ნიკს, რომ მანქანას სინამდვილეში დეიზი მართავდა, რომელიც კონფლიქტის შემდეგ გაღიზიანებული იყო და კონტროლი დაკარგა. გეცბის ერთადერთი სადარდებელი დეიზია. ის ამბობს, რომ ავარიის გამო პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აიღებს, რათა დაიცვას იგი. გეცბი ჯერ კიდევ ჩაჭიდებულია იმედს, რომ შეძლებს მის გადარჩენას, რომ მისი ოცნება ბოლომდე არ გამქრალა. ნიკი ფანჯარაში იხედება და ხედავს ტომსა და დეიზის, რომლებიც სამზარეულოს მაგიდასთან ერთად ხედან. ცივ შემწვარ ქათამს ჭამენ და ლუდს სვამენ. ისინი არ საუბრობენ, მაგრამ თითქოს ჩუმ, შეთქმულების მსგავს შეთანხმებას მიაღწიეს. ისინი თანამზრახველები არიან, გაერთიანებულნი თავიანთ დაუდევრობასა და პრივილეგირებული სამყაროს შენარჩუნების სურვილში. ნიკი ხვდება, რომ გეცბის მცდელობები უაზროა. დეიზიმ უკვე გააკეთა არჩევანი. ის დაბრუნდა თავისი ქორწინებისა და სიმდიდრის უსაფრთხო, მაგრამ მორალურად გაკოტრებულ ციხესიმაგრეში. გეცბი მარტო რჩება გარეთ, სიბნელეში, დარაჯობს ოცნებას, რომელიც უკვე მკვდარია. იმ ღამეს ნიკს არ სძინავს. ის გეცბის სახლში მიდის, რომელიც ჯერ კიდევ იმედის ნაპერწკალს არის ჩაჭიდებული. გეცბი ნიკს უყვება ნამდვილ, გულწრფელ ამბავს იმის შესახებ, თუ როგორ შეხვდა დეიზის 5 წლის წინ. ის უფულო, უპერსპექტივო ოფიცერი იყო, დეიზი კი მდიდარი გოგონა. გეცბის შეუყვარდა ქალიც და სიმდიდრის, სილამაზისა და პრივილეგიების სამყაროც, რომელსაც დეიზი განასახიერებდა. გეცბიმ დააჯერა დეიზი, რომ იმავე სოციალური კლასიდან იყო. მათ რომანი ჰქონდათ, მაგრამ იცოდა, რომ ფულის გარეშე მას ვერ შეინარჩუნებდა. ომმა წყვილი დააშორა და სწორედ მაშინ დაიბადა დეიზის დაბრუნების გრანდიოზული ოცნება. გამთენი ისას, მებაღე გეცბის ეუბნება, რომ აუზის დაცლას აპირებს, რადგან ზაფხული მთავრდება. გეცბი ეუბნება, რომ მოიცადოს. მას მთელი ზაფხული აუზი არ გამოუყენებია და ბანაობა სურს. ეს არის მისი უკანასკნელი, სასოწარკვეთილი მცდელობა შეინარჩუნოს სეზონის და მისი ოცნების ბოლო ნარჩენები. ნიკ სამსახურში წასვლა უწევს, მაგრამ ყოყმანობს, ის გრძნობს, რომ გეცბისთვის რაღაც მნიშვნელოვანი უნდა ეთქვა. ის უკან ბრუნდება და გაზონის მეორე მხრიდან უყვირის. ისინი დამპალი ხალხია, შენ მათ ყველას ერთად აღებულს ჯობი ხარ. ეს ერთადერთი კომპლიმენტია, რომელიც ნიკმა გეცბის უთხრა და მას უხარია, რომ ეს გააკეთა. ეს არის გეცბის ოცნების სიწმინდის აღიარება, თუნდაც ის მცდარი და ილუზორული ყოფილიყო.
ეს ბოლო შემთხვევაა, როცა ნიკი მას ცოცხალს ხედავს. ჯორჯ უილსონი წუხარებისგან და უძილობისგან შეშლილია და დარწმუნებულია, რომ ყვითელ მანქანაში მჯდომი კაცი მირტლის საყვარელი და შესაბამისად მისი მკვლელი იყო. მისი ერთადერთი სამხილი ძვირადღირებული ძაღლის საყელურია, რომელიც მან იპოვა. უილსონ შურისძიებას წყურია. ის საბოლოოდ ტომ ბიუკენენთან მიდის. ტომი, რომელიც საკუთარი თავის გადარჩენას ცდილობს, უილსონს ცინიკურად ეუბნება, რომ ყვითელი მანქანა გეტსბის ეკუთვნის. უილსონი გეტსბის სასახლეში მიდის. ის პოულობს გეტსბის, რომელიც აუზში გასაბერ ლეიბზე წევს მშვიდად და ისე ველოდება ზარს დეიზისგან. ზარს, რომელიც არასდროს განხორციელდება. უილსონი ესვრის გეტსბის და მყისიერად კლავს. შემდეგ კი იარაღს საკუთარი თავისკენ მიმართავს და თავს იკლავს. ნიკი გეტსბის სხეულს პოულობს. ამერიკული ოცნება, როგორც ის გეტსბიში იყო განსახიერებული, მკვდარია. მისმა აკვიატებულმა შეუპოვარმა სწრაფვამ არასრულყოფილი ოცნებისკენ მისი განადგურება გამოიწვია. მკვლელობის შემდგომი პერიოდი პოლიციის გამოძიებისა და სენსაციური ყვითელი პრესის ისტორიების ქარბორბალაა. გაზეთების აუზია ჭორებითა და ტყუილებით გეტსბის ცხოვრების შესახებ, სადაც მას განგსტერად და ბოროტმოქმედად ხატავენ. დაკრძალვის ორგანიზებას კი ნიკი ცდილობს. მას უნდა დეიზისთან დაკავშირება, მაგრამ ის და ტომი გამქრალები არიან. ახალი მისამართი კი არ დაუტოვებიათ. ისინი უბრალოდ გაიქცნენ. უკან კი დატოვეს ნანგრევები, რომლებიც თავად შექმნეს. ისინი დაუდევარი ადამიანები არიან, რომლებიც თავიანთ უზარმაზარ სიმდიდრეში იმალებიან და სხვებს აიძულებენ მათი არეულობის მოწესრიგებას. ნიკი ამბობს, მე ვერ ვაპატიებდი მას და ვერც მომეწონებოდა, მაგრამ დავინახე, რომ ის, რაც მან გააკეთა, მისთვის სრულიად გამართლებული იყო. ეს ყველაფერი ძალიან არეულ-დარეულია. ისინი დაუდევრები იყვნენ. ტომი და დეიზი ამსხვრევდნენ ნივთებსა და პიროვნებებს და შემდეგ იმალებოდნენ თავიანთ ფულში ან თავიანთ უსაზღვრო ძალაუფლებაში. ნიკი ცდილობს ხალხის პოვნას გეტსბის დაკრძალვაზე დასასწრებად. ის მეერ ულფში მსურეკავს, მაგრამ განგსტერი ჩარევაზე და მოსვლაზე კატეგორიულ უარს ამბობს. ურეკავს იმ უამრავ ადამიანს, ვინც გეტსბის წვეულებებს ესწრებოდა და მისი შამპანური თვრებოდა, მაგრამ არავინ ინტერესდება. ისინი მას სტუმართმოყვარეობისთვის იყენებდნენ, მაგრამ სიკვდილის შემდეგ მის მიმართ არანაირ ერთგულებას ან პასუხისმგებლობას არ გრძნობენ. საბოლოოდ დაკრძალვას მხოლოდ 3 ადამიანი ესწრება. ნიკი, გეტსბის მოხუცი მამა, ჰენრი გეტსი, რომელიც ჩრდილოეთ დაკოტიდან ჩამოვიდა და ბუსთვალებიანი კაცი ბიბლიოთეკიდან. გეტსბის მამა უბრალო, გულუბრყვილო ამაყი მოხუცია, რომელიც ნიკს გეტსბის ბავშვობის გაცვეთილ წიგნს უჩვენებს. წიგნის უკანა ყდაზე გეტსბის თვითგანვითარების დეტალური, ამბიციური განრიგი ჰქონდა ჩაწერილი. ეს პატარა, მაგრამ გულისამაჩუყებელი დეტალი გეტსბის ამბიციის სიღრმესა და მის დაუოკებელ სწრაფვას ამჟღავნებს ადრეული ასაკიდან. ის ყოველთვის ცდილობდა უკეთესი გამხდარიყო, თავის გარემოებებზე მაღლა დამდგარიყო. სანამ აღმოსავლეთს დატოვებს, ნიკი ბოლოჯერ ხვდება ჯორდან ბეიკერს. ის ცივი და ზედაპირულია. მათი ხანმოკლე, სიცარიელეზე დაფუძნებული რომანი იმედგაცრუების გრძნობით სრულდება. ნიკი დაიღალა. მას ეზიზღება აღმოსავლეთი მორალური გახსნის გამო და შუა დასავლეთში დაბრუნებას წყვეტს. ის ნიუ-იორკში შემთხვევით ტომ ბიუკენენსაც ხვდება. ტომი სრულიად მოუნანიებელია. ის აღიარებს, რომ მანქანის მფლობელის შესახებ უილსონს მან უთხრა. ის თავს მსხვერპლად მიიჩნევს და სჯერა, რომ გეტსბიმ დაიმსახურა ის, რაც მიიღო. ტომი არანაირ სინანულს ან პასუხისმგებლობას არ გრძნობს ტრაგედიაში თავისი როლის გამო. ვესტეკში გატარებულ ბოლო ღამეს ნიკი გეტსბის სარიელ სანაპიროზე ჩადის. ის ქვიშაზე წვება და წყლის მიღმა იყურება. ფიქრობს გეტსბის ოცნებაზე. ის წარმოიდგენს კუნძულს, როგორც ის ოდესღაც იყო. ახალი, ხელუხლებელი, მწვანე სამყარო პირველი ჰოლანდიელი მეზღვაურებისთვის. ის ფიქრობს გეტსბის მწვანე შუქზე და იმაზე, თუ როგორ წარმოადგენდა ის ორგასტიულ მომავალს, რომელსაც ჩვენ მუდმივად ვესწრაფვით, მაგრამ ბოლომდე ვერასდროს ვაღწევთ. ის ხვდება, რომ ჩვენ ყველანი რაღაცით ვგავართ გეტსბის, ვისწრაფვით ოცნებისკენ, რომელიც ყოველთვის ჩვენს მიღმა ჰორიზონტზე რჩება.
რომანი სრულდება ამერიკული და მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, პოეტური და მელანქოლიური დასკვნითი წინადადებით. გეტსბის ჯეროდა მწვანე შუქის, ორგასტიული მომავლის, რომელიც წლიდან წლამდე გვშორდება. მაშინ ის გვისხლდება, მაგრამ არ აუშავს. ხვალ უფრო სწრაფად ვირბენთ, ხელებს უფრო შორს გავიწვდით, ასე მივცურავთ დინების საწინააღმდეგოდ, ნავებით, რომლებიც დაუსრულებლად ბრუნდებიან წარსულში. ეს საბოლოო, ძლავრი სურათი ადამიანური მდგომარეობის ტრაგიკულ არსს გადმოსცემს. ჩვენ მუდმივად ვისწრაფვით მომავლისკენ, მაგრამ მუდამ უკან გვიზიდავს ჩვენი წარსული. ფრენსის სკოტ ფიცჯერალდის დიდი გეტსბი ბევრად მეტია, ვიდრე უბრალოდ ტრაგიკული სიყვარულის ისტორია, ან ბობოქარი ოციანების ეპოქის კაშკაშა, მაგრამ ზედაპირული აღწერა. თავის არსში ეს არის ამერიკული იდენტობის, ილუზიის ბუნებისა და ადამიანური სწრაფვის მარადიული თემების ღრმა, ფილოსოფიური გამოკვლევა. რომანის დასასრული არა მხოლოდ ჯეი გეტსბის პირადი მარცხია, არამედ მთელი ერის იდეალების კრახის მძლავრი მეტაფორა. რომანის ფილოსოფიური ბირთვი ამერიკული ოცნების იდეის დეკონსტრუქციაა. ტრადიციული გაგებით ეს ოცნება გულისხმობს, რომ ნებისმიერ ადამიანს, განურჩევლად მისი წარმომავლობისა, შეუძლია შრომითა და შეუპოვრობით მიაღწიოს წარმატებას და ბედნიერებას. ჯეი გეტსბი, იგივე ჯეიმს გეტსი, ღარიბი ფერმერების ოჯახიდან, ამ ოცნების სრულყოფილი განსახიერება ჩანს. მან ფაქტობრივად არაფრისგან შექმნა უზარმაზარი სიმდიდრე და საკუთარი თავი ხელახლა გამოიგონა. თუმცა, ფიცჯერალდი გვიჩვენებს, რომ 1920-იანი წლების ამერიკაში ეს ოცნება გახსნილი და გაუფასურებული იყო. ის აღარ ეფუძნებოდა პატიოსან შრომასა და მორალურ ფასეულობებს, არამედ გადაქცეული იყო უსაზღვრო მატერიალიზმისა და სიმდიდრის დემონსტრირების ვულგარულ ჩვენებად. გეტსბის ქონება კრიმინალური გზით არის ნაშოვნი. მისი წვეულებები კი არა გულწრფელი მხიარულების, არამედ სიცარიელისა და მარტოობის სცენაა. საბოლოოდ, გეტსბი აღწევს ამერიკული ოცნების მატერიალურ მწვერვალს, მაგრამ ვერ პოულობს ბედნიერებას, რადგან მისი მიზანი დეიზი არა მხოლოდ ადამიანია, არამედ წარსულის იდეალიზებული სიმბოლო, რომლის ყიდვაც ფულით შეუძლებელია. ამით ფიცჯერალდი ამტკიცებს, რომ ამერიკული ოცნების მატერიალისტური ვერსია სრულიად სარიელი და განწირულია. რომანის ერთ-ერთი უმთავრესი ფილოსოფიური იდეა წარსულის დაუძლეველი ძალაა. გეტსბის ოცნება მომავალზე კი არ არის ორიენტირებული, არამედ წარსულის გამეორებაზე. მას სურს არა უბრალოდ დეიზის დაბრუნება, არამედ იმ 5 წლის წაშლა, რომელიც მათ ერთმანეთის გარეშე გაატარეს. მისი ცნობილი ფრაზა, რომელიც გულისხმობს, რომ წარსულის გამეორება შესაძლებელია, მისი ტრაგიკული ილუზიის კვინტესენციაა. ფიცჯერალდი გვიჩვენებს, რომ წარსული არის ძალა, რომელსაც ვერ გავექცევით. ის განსაზღვრავს ჩვენ საწყოსა და მომავალს. ტომი და დეიზი თავიანთი ძველი ფულის პრივილეგირებული წარსულის ტყვეები არიან, რაც მათ უპასუხისმგებლო და გულგრილ ადამიანებად აქცევს. გეტსბი კი თავისი ღარიბული წარსულისგან თავის დახსევას ცდილობს, მაგრამ ამავდროულად დეიზისთან გატარებული წარსულის იდეალიზებული მომენტის მონახდება. ფიცჯერალდი დაუნდობლად ამხელს ეპოქის მორალურ სიცარიელეს, განსაკუთრებით მაღალ სოციალურ ფენებში. ტომი და დეიზი ბიუკენენები არიან ამ გახსნილების სიმბოლო. ისინი დაუდევარი ადამიანები არიან. მათთვის მორალი, პასუხისმგებლობა და თანაგრძნობა უცხო ცნებებია. მათი სამყაროს მკვეთრ კონტრასტს ქმნის ფერფლის ველი, მორალური და სულიერი უდაბნო, რომელიც მდიდრების გლამურული ცხოვრების საძირკველს წარმოადგენს. ამ ფონზე გეტსბი მიუხედავად იმისა, რომ კრიმინალია, ნიკის თვალში მორალურად უფრო მაღლა დგას, ვიდრე ბიუკენენები, რადგან გეტსბის ამოძრავებდა არა ცინიკური ეგოიზმი, არამედ გულწრფელი, თუმცა გულუბრყვილო და აკვიატებული ოცნება. ნიკის საბოლოო შეფასება, შენ ყველას ერთად აღებულ ჯობი ხარ, ხაზს უსვამს იმას, რომ გახსნილ სამყაროში იდეისადმი ერთგულებაც კი შეიძლება უფრო ღირსეული იყოს, ვიდრე უსიყვარულო და უმიზნო არსებობა. დიდი გეტსბის ფილოსოფია მდგომარეობს უნარში, დავსვათ მარადიული კითხვები, რომლებიც დღესაც აქტუალურია. რა არის ბედნიერება? შეგვიძლია თუ არა წარსული შეცდომების გამოსწორება? რა რჩება ამერიკული ოცნებისგან, როდესაც ის კარგავს თავის მორალურ საფუძველს? წიგნის საბოლოო დასკვნა პესიმისტურია,
მაგრამ ამავდროულად საოცრად პოეტური. გეტსბის ტრაგედია გვიჩვენებს, რომ ილუზიები, რომლებსაც ვეჭიდებით, შეიძლება დამანგრეველი აღმოჩნდეს. გეტსბის ოცნება მწვანე შუქის სახით განასახიერებს იმ უნივერსალურ იმედს, რომელიც თითოეულ ჩვენგანში არსებობს. ტრაგედია კი იმაშია, რომ ეს იმედი ხშირად მხოლოდ ილუზიაა. ხოლო ჩვენი ნავები, რომლებიც დინების საწინააღმდეგოდ მიცურავენ, მაინც დაუძლევლად მიიწევენ უკან, წარსულისკენ. ამით სრულდება ჩვენი ღრმა ანალიზი დიდი გეტსბის შესახებ. ეს არის ისტორია, რომელიც საკითხვის შემდეგ დიდხანს რჩება თქვენთან და გაიძულებთ. დაფიქრდეთ საკუთარ ოცნებებზე, წარსულსა და იმ მწვანე შუქზე, რომელსაც შესაძლოა თქვენს ეძებთ. რომელია თქვენი საყვარელი მომენტი წიგნიდან? რას ნიშნავს თქვენთვის გეტსბის ისტორია? გამიზიარეთ თქვენი აზრი კომენტარებში. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.